COVID-19-ის პრევენციისთვის დაწესებული შეზღუდვები ცეკვის სტუდიებისთვისაც მოიხსნა. Ხალხური ცეკვების სტუდია მუხამბაზის ხელმძღვანელის ლელა ხუციშვილის განცხადებით, ლოკდაუნმა კულტურის სფერო დიდი გამოწვევების წინაშე დააყენა. Მისი თქმით, გაჩერებული რეპეტიციების შემდეგ მოსწავლეების 30% ცეკვის დარბაზებს ვეღარ დაუბრუნდა, რისი მიზეზიც სავარაუდოდ ეკონომიკური კრიზისია. ლელა ხუციშვილი ამბობს, რომ ქართული კულტურა არის ისტორია და კულტურული მემკვიდრეობა, რასაც ხელშეწყობა და განვითარება სჭირდება. Პრობლემებზე საუბრობს ქორეოგრაფი გიორგი გლახოშვილიც. Ამბობს, რომ იძულებითი შესვენების შემდეგ პატარა მოცეკვავებმა ცეკვის შესწავლა თითქმის ნულიდან დაიწყეს. Კულტურისთვის ეს ძალიან ცუდი იყო, ეს ლოკდაუნი აბსოლუტურად მოკვდა, გაჩერდა მუშაობა, განვითარება კულტურის. Დაწყების შემთხვევაში უკვე იყო ის, რომ 30% ბავშვების ფაქტურად სტუდიებს ვერ დაუბრუნდა. Ალბათ ისიც იმიტომ, რომ ეს ეკონომიური გასაჭირია, ძალიან დიდი პრობლემაა ამ მხრივ. Თუმცაღა ჩვენ ახლა რაღაც მომავლის იმედით ვართ. Tot ce არის, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ეს ქართული კულტურა არის ჩვენი ისტორია, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა და ამას აუცილებლად ძალიან დიდი სხვანაირი ყურადღება ჭირდება ხელი შეწყობა იმისთვის, რომ განვითარდეს და მართლა მთლად არ გაქრეს ამ საქართველოს რადარებიდან. Ცირთულები იყო ძალიან დიდი, მაგრამ ჩვენი თავდადებით და ჩვენი შრომით ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეთ ისევ ჩვეულებრივს, იმიტომ რომ თითქმის ერთი წელი ვიყავით გაჩერებულები და რამის ნულიდან ვიწყებთ ისევ ცეკვის შესწავლას, როგორც ქორეოგრაფები, ისევ ბავშვები და დანარჩენი დრო გიჩვენებს ყველაფერს, როგორ განვითარდება, ჩვენზეა დამოკიდებული. Ანსამბლის სოლისტების თქმით, ერთწლიანი პაუზის შემდეგ მათ რეპეტიციები გათმაგებული ენერგიით დაიწყეს. მოცეკვავეებს იმედი აქვთ, რომ ქვეყანაში შექმნილი ეპიდსიტუაცია არ გამწვავდება და სამომავლოდ სხვადასხვა ღონისძიებებში მონაწილეობის მიღება ჩვეულებისამებრ იქნება შესაძლებელი. ხარო დავიწყეთ, მაინც უფრო მეტად ვარჩევთ და ვცდილობთ, რომ აღვიგინოთ ძველი ფორმა. Samurai, tu nu unda, opirat, concerte, pior concert, ce mi-e bas, mi-a cel mai bas, da, pior cât mi-e bas, mi-e bas. Pandemia este cam nouă, și când aram, din nimic, ori animas, ori clase, vii, suhșula, vii, tower solis, tam, bacana, giant, ori asan, ramat, zalian, didi, gamut, sule, bama, guit, ana, da, e terti, da, sama, sorebeli, asa, cu trebuie, o chance, horebaș. Დღეს პირველი სატელევიზიო განცხადებები ახალ ამბებთან ანსამბლის ყველაზე პატარა მოცეკვავეებმაც გააკეთეს. Როგორც გაირკვა, პატარა მუხამბაზელები ოცნებობენ გახდნენ პროფესიონალი მოცეკვავეები და მათ იმედი აქვთ, რომ არასდროს აღარ მოუწევთ იმ პერიოდის გავლა, როდესაც ლოკდაუნმა და ჩაშლილმა რეპეტიციებმა პატარების დიდი გეგმები და ოცნებები მცირე ხნით, მაგრამ მაინც შეაჩერა. Მე ძალიან მინდა და პატარაობიდან ცეკვა და ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულია. Sumindă de ce coada ca o copie. Ce pas? Pătără vida noastră ne va pătiră, ce coază nu e sole avida. Mereu ce coază te-au diodit, ce an mi harodă, dar e pandemie scamă, ce an ține li orice îmi tuise și copne, dar e sole contă rodesc ca e xnevo, da. Pătără vida noastră ne va pătiră, ce coază nu e sole avida.